მოგესალმებით თქვენ ყურებთ მთავარს 12-ზე მე მიშა სასიაშვილი ვარ. Ჩვენ საქართველოს მოქალაქეებმა არ უნდა დაუშვათ პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის წამებით სიკვდილი. საქართველოს მესამე პრეზიდენტის გადასარჩენად ქვეყნის მეოთხე პრეზიდენტი და 130-მდე ყოფილი მაღალჩინოსანი ერთობლივ განცხადებას ავრცელებს. ხელმომწერებს შორის არიან სხვადასხვა ხელისუფლების წარმომადგენლები, ყოფილი პოლიტიკური და ადმინისტრაციული თანამდებობის პირები. Ყოფილი პრეზიდენტი, ყოფილი პრემიერ-მინისტრები, სხვადასხვა ფორმაციის მთავრობის ყოფილი წევრები, სახალხო დამცველები და მოსამართლეები. Ყველა მათგანი პოლიტიკური გემოვნებისა თუ წარსული საქმიანობის მიუხედავად თანხმდება იმაზე, რომ ქვეყანა არ უნდა გადაეშვას პოლიტიკური შურისძიების მორევში და რომ მესამე პრეზიდენტის სიცოცხლეზე პასუხისმგებლობა სწორედ მოქმედ ხელისუფლებას ეკისრება. Ნინო სამყურაშვილი მოგვიყვება უფრო მეც, რა წერია ყოფილი მაღალჩინოსნების და მეოთხე პრეზიდენტის ერთობლივ ზეპარტიულ მიმართვაში. ნინო გისმენთ. Так, დავიწყოთ იმით, რა განცხადება გააკეთა რამდენიმე წუთის წინ საქართველოს მეოთხე პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა ჩვენთან ინტერვიუში. გიორგი მარგველაშვილი ამბობს, რომ ეს წერილი არის ერთგვარი არჩევანი, შენ ხარ მკვლელი და სადისტი, თუ ირჩევ იმას, რომ წამებით არ უნდა მოკლან ადამიანი ციხეში. Სწორედ ეს წერილი მიჯნავს აი ამ საზოგადოებას და მისი თქმით, ახლა მთავარი არის, რომ ამ საკითხის გარშემო მოხდეს საზოგადოების კონსოლიდაცია, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე საერთაშორისო საზოგადოების კონსოლიდაციაც უნდა მოხდეს და ყველა უნდა გაიგოს ის, თუ რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანამ ასეთი ისტორიული და ფატალური შეცდომა არც ერთ შემთხვევაში არ დაუშვას. Კიდევ ერთი გზავნილი, რომელიც გიორგი მარგველაშვილის თქმით ამ წერილს აქვს, არის ის, რომ აუცილებელია, რომ როდესაც ასეთი ისტორიული დღეები არის ევროპაში, როდესაც ასეთი გადაწყვეტილება უნდა იყოს საქართველოსთან მიმართებით მიღებული, საქართველოში მათ უნდა გააკეთოს ყველაფერი იმისათვის, რომ პუტინის პირადი პემტერი არ მოკვდეს და არ დაიღუპოს საპატიმროში და ამისათვის საზოგადოების აქტიურობა ძალიან მნიშვნელოვანია. რაც შეეხება იმ მოლოდინს, თუ რა მოლოდინი აქვს საქართველოს მეოთხე პრეზიდენტს, რომელიც არის აი ამ წერილის ავტორი, რომ ქართული ოცნება რა გადაწყვეტილებას მიიღებს სააკაშვილთან მიმართებაში და ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნების სხვა წარმომადგენლები დაუშვებენ თუ არა იმას, რომ მიხეილ სააკაშვილი გათავისუფლდეს და სამკურნალოდ გადაიყვანონ. რა თქმა უნდა, გიორგი მარგველაშვილი ამბობს, რომ მას ასეთი ილუზია არ აქვს, მაგრამ ეს არის ერთგვარად პირველი ნაბიჯი და საზოგადოების კონსოლიდაცია საიმისოდ, რომ ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ იყოს ხელისუფლებაზე ზეწოლა, რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი გადარჩეს და ის ციხეში წამებით არ დაიღუპოს. Am წერილს აქვს რამდენიმე დანიშნულება. Პირველი არის, რომ მოხდეს საზოგადოებრივი აზრის კონსოლიდაცია განურჩევლად პოლიტიკური ორიენტაციისა. ეს წერილი ავლებს ნათელ ზღვარს სადისტსა და იმ ადამიანს შორის, რომელსაც არ უნდა რომ საქართველოში ჩაედინილ იქნეს სისხლის სამართლის დანაშაული, ანუ პატიმრის წამებით მოკვდინება. ეს არის აქ განსხვავება. ან ხარ სადისტი და კრიმინალი, იმიტომ რომ აწამებ ადამიანს, ან უბრალოდ ამბობ, რომ სამართალი უნდა აღსრულდეს სწორი ფორმით. ეს არის ისტორიის წინაშე ჩვენი თავის მართლების მცდელობა. იმიტომ რომ ისაც დღეს ხდება, ჩვენ ქართველებს, რომელმაც პირველი პრეზიდენტი მოუკალით, არ გვაძლევს კარგ შანს ისტორიის თვითშეფასების კონტექსში და ცირე, მაგრამ მცდელობაა გავიმართლოთ თავი ისტორიის წინაშე. მე არ მაქვს ილუზია, რომ რამე უნდა მოუწოდო ამ ბიძინა ივანიშვილს ან ქართულ ოცნებას. ეს ილუზია, რომ ეხლა მე და საქართველოს ფაქტიურად ყველა მანამდე ყოფმა ხელისუფალმა მოაწერა ხელი, რომ ეს გავლენას მოახდენს და გამოაშვებინებს, აი ამის ილუზია მე არ მაქვს. მე მაქვს იმედი პროცესის, რომელიც დღეს უბრალოდ დაიწყო და გაღმავდება. მოლოდინ იმისა, რომ ივანიშვილი გაუშვებს სააკაშვილს, მე არ მაქვს არც არასოდეს ხონია და ამ ოპტიმიზმს არასოდეს არ ვიზიარებთ. ერთადერთი რამაც შეიძლება ივანიშვილს უკან დაახევინოს, ეს არის ძალა, ანგარიშგასაწევი ძალა. სააკაშვილი არის მესამე პრეზიდენტი, მას ყავს ამ ქვეყანაში რამდენიმე ასობით ათასი ხარდამჭერი და მას აჩვენებს, რა ვიცი, ყველა არჩევნების შედეგები. ქვეყანაში, სადაც ადამიანი ესეთი დაუცველია, მე ამჯერ რამე პერსპექტივა გააჩნია ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე. ამიტომ საუბარი იმაზე, რომ რაღაცა ჩვენ თან სააკაშვილს ციხეში ესეთ გუმარებაში გვეყოლება, ან შეიძლება კიდევ უარეს გუმარებაში ჩავარდეს და თან რაღაცა სტატუსი მოგცემს და დაუახლოვდებით ევროკავშირს და იქიდან რაღაცა ბენეფიტებს მივიღებს, ეგ ყველაფერი არის ზღაპარი.
Rachia Hava Twiton Terrin, Sterin, Sakmaud, Celiaris, Romelis, Tres, Georgi Margolashuli, Sahalit, Gamukunda, Romosat, Asotida, Semeti, Opili, Heli Suprebis, Opili, Armament Genelis, Hades, Heli Suprebis, Opili, Armament Geneli, Azets, Helsu, Terris, Tower Shinars, Italian, Itzaba, Imitida, Mimo Helulia, Michal Sakashulis, Jan Telobis, Marta, Zalian, Timet Gomareba, Egrot, Novarogo, Saha, Hodam Solis, Consiliumis, Azebe, Americali, Ekimebis, Daskuneps, Imas Roma, Michal Sakashuli, Arismots, Amlulida, Amish, Shemda, Gugarism, Tower, Mots, Odebas, Azagadobis, Mimatro, Arthur, Chem Toshits, Amebit, Arunda, Daushot, Dreschuan, Sakartolos, Mesame, President, Isikudit, Sikhashir, Adganat, Indros, Rodesat, Kohan, Saks, Aseti, Shansiro, Man, Miros, Europe, Scan, Statusi, Isgartes, Europe, Srupa, Sovaninat, Elida, Dabrun, Destavis, Historium, Nazelshi, Arshay, Trebarum, Amebit, Sakartolos, Mesame, President, Iros, Mokuli, Sikhashida, Sored, Esaris, Tower, Shinar, Sida, Mots, Odeba, Sazagadobis, Mimatas, Rom, Ahlo, Olam, Amsak, Etris, Garshema, Consolidația de Gaertianeba, unde șețulos. Prezident Saakashvili Sakartveloshi tsamebit moqdinebas ekneba uagresat sazinaushida da gare politikuri shedegebi. Fataluri shedegi ara mkholot gaagrmaveb kveqanashi dges arsebul polarizatsias, aramed mosplops mis uakhloes momavalshi gadalakhvis shansats ki. Gasatvalisinebelia rom kartulma sazogadoebam dghemde ver moishusha Sakartvelos pirveli prezidentis zaladobrivi moqdinebis tramva. Gaagrmavdeba kitkvebi saertashorso tanamegobrobashits. Arian ki kartvelebi im ertasiashi, romlebits pativs tsemen kanonis uzenaesobis printsipebs da zalts demokrat ulat xeli suplebis mshvidobiani tsvla da politikuri devnis gareshe tanaarseboba da bolos dges evropashi mimdinareobs istoriuli protsesi ukraineli khalkhis gmiruli brzola rusuli agresiis tsinaagmdeg rogori ikneba istoriuli verdikti chvens mimarto kartuli sakhmtsipo am istoriul dgheebshi mikhail saakashvilis putinis pirad mters tsikheshi tsamebit moklavs shesabamisad magal kvalifikatsiuri komisiebis dasknit prezident saakashvilis arsebul mdgomareobashi datoveba aris misi tsamebit moqdinebis akti rats aris ukanonoba danashauli da saertashe Risod aghiarebul fundamenturi uplebebis uxeshi darqveba, rats sheuktseva da daazianebs kveqnis stabilurobas, saertashorisov imidjsa da chvens istoriul perspektivas. Sakartvelos meotkhe prezidenti Georgi Margolashvili ambobs rom mas aqs imedi rom am tserils da gzavnils sheuertdebian sva dros khelisuflebashi mqopi pirebits radganats akhla zalyan bevri khelmozera aris parlamentis qopili tavchdomari ikneba es qopili premier-ministrebi mosamartlebi tu ase shemdeg romrobits pirdapir itkhoven da uertdebian am tserils rom akhla autsirebelia sazogadoebis konsolidatsia imisatvis rom kveqnis momavali să kitkhvis nishnis upes kvesh ar dadges da artser chemtkhovashi aravin ar unda daushvas is rom sakartvelos mesame prezidenti tsamebit moqlan tsikheshi Ino Sampurashvili saobdobda qopili magalchinosnebis da meotkhe prezidentis ertobliv mimartvaze Americașii moștenitori cartuali care mă bici și ertebuli ștătă bici prezidenți mimartaveni. Sini Joe Biden zghiat aerul sugzauni an desa cartulos mesame prezidentis. Sitotxlis gada sarcenat. Dachmare vasist xoven. Eki mă bici tavari motxona da pat imre buli prezidentis și ertebuli ștătă bici gada moqanashe sabamisi samedicino servisis gada evis miznit. Tarulci xazgas muliarum sa cartuli romlis prezidentu bistrosat. Sa cartulo axalgas da democratiat chamu qalibda. Axla sabtxeshi da tsixeshi misim klolo bizgegma kremlshi eshe mshavebuli. Paralelurat Kushindeli sasamartlo procesis shemdeg, sakartvelos mesame prezidentis shemtelobis mdzime mdgomareoba am tavari tema mtsoplio mediashits. Zura Petrosiani gaetsno rogorc ekimebis mimartvas, asave mtsoplio presas, zura davitsqot ekimebit, ras tselen isini prezident Joe Bidens. 35 medikosis mier khelmotselili dokumenti prezident Bidens ukve gadaegzavna sheertebul shtatebshi momushave kartveli ekimebis mtavari sarkmeli aris is rom akhla prezidentma Bidenma unda muakherkhos da ushuamdgomlos medikosebs prezident Saakashvilis sitsotskhlis gadasarchenat წერილი იწყება საქართველოს დემოკრატიულ გზაზე საუბრით, რომელსაც სათავე სწორედ პრეზიდენტმა სააკაშვილმა ჩაუყარა და ამის შემდეგ არის გამოთქმული შეშფოთება, რომ საქართველოს ამჟამინდელი მმართველობის გამო ქვეყანა ამ დემოკრატიულ გზაზე ძლიერ უკან დაიხია. წერილის ძირითადი ნაწილი მაინც ეძღვნება საქართველოს მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობის აღწერას და ექიმები პრეზიდენტ ბაიდენს ამცნობენ, რომ დიდი ალბათობით სააკაშვილი ციხეში მოწამლეს, მისი მკვლელობის გეგმის უკან კი კრემლი და ვლადიმერ პუტინი დგას. ქართველი ექიმების მთავარი მოთხოვნა არის მოხდეს სააკაშვილის გადაყვანა შეერთებულ შტატებში. Sădat, șezat lebeli, ikneba, misi gankurneba, multidisciplinuri gundis profesionalizmit, rats, mas garda uval sikdul saacileb stavidan.
ძალიან შეშფოთებული ვართ, რომ მიხეილ სააკაშვილი დაუმსახურებლად ავ მოპყრობას განიცდის. მიტოვებულია განსაცდელში და შესაძლებელია დაიღუპოს სწორი მკურნალობის გარეშე. გთხოვთ დაგვეხმაროთ, დაუყოვნებლივ მივცეთ ბატონ სააკაშვილს მაღალი ხარისხის ობიექტური მკურნალობა, რადგან იგი ძალიან ავად არის. გთხოვთ მოითხოვოთ უფლება საქართველოს მთავრობისგან, რომ დროებით გადაეცეს მიხეილ სააკაშვილის შეერთებულ შტატებს განკარგულებაში მისი ჯანმრთელობის სრულად შესაფასებლად. ჩვენ გვჯერა, რომ თქვენ ხართ ის ადამიანი, რომელსაც შეუძლია დაეხმაროს მას, სანამ დაგვიანდება. მისი პატიმრობაში სიკვდილის შედეგი დამღუპველი იქნება, რადგან ეს გაანადგურებს საქართველოს დემოკრატიული მომავლის იმედს მომავალი მრავალი წლის განმავლობაში და კიდევ უფრო გაათამამებს პუტინის ამბიციებს. მიხეილ სააკაშვილის მძიმე ჯანმრთელობის მდგომარეობა არის განხილვის მთავარი თემა დასავლურ გამოცემებში, არ მხოლოდ ბეჭდურში, არამედ სატელევიზიო სივრცეშიც. მათ შორის ვრცელი გადაცემა სააკაშვილის მძიმე მდგომარეობას მიუძღვნა CNN-მა. საინფორმაციო გამოშვებაში მათ სტუმრად ყავდათ როგორც მიხეილ სააკაშვილის უფლებადამცველი მასიმო დანჯელო, ასევე მიხეილ სააკაშვილის უფროსი შვილიც ედუარდ სააკაშვილის. სწორედ სააკაშვილის გუშინდელი სასამართლო პროცესის შემდეგ მოხდა ეს განხილვა და პირდაპირ CNN-ის მიერ მომზადებულ როგორც სიუჟეტში, ასევე პირდაპირ ჩართვებში არის ნათქვამი, რომ სააკაშვილი არის მოწამლული ციხეში და მის ორგანიზმში აღმოჩენილი მძიმე მეტალები მიუთითებს იმაზე, რომ ეს არის კრემლის და ვლადიმერ პუტინის გეგმის ნაწილი, რომელიც საქართველოს ხელისუფლებამ მოიყვანა სისრულეში. მოწამლეს თუ არა მიხეილ სააკაშვილი ციხეში, ეს არის მთავარი კითხვა, რომლის ირგვლივაც შედგა დისკუსია CNN-ის პირდაპირ ეთერში. ძალიან შეშფოთებული ვართ, რომ მიხეილ სააკაშვილი დაუმსახურებლად ავ მოპყრობას განიცდის. მიტოვებულია. მოწამლო თუ არა ის პუტინმა, უბრალოდ შეხედეთ ამას. მარცხნივ თქვენ ხედავთ პუტინის მეტოქე მიხეილ სააკაშვილს ერთი წლის წინ. მარჯვნივ კი მასვე დღეს. მისი ადვოკატები სასამართლოზე ამტკიცებენ, რომ საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი და პუტინის დიდი ხნის მტერი მოწამლულია. მათი თქმით, სააკაშვილის ხელში აღმოჩენილია მძიმე მეტალები და ამის უკან პუტინი დგას. დღეს სააკაშვილი უკიდურეს სად სუსტად გამოიყურება. ის საკუთარ სასამართლოს დისტანციურად დაესწრო. აი რა მდგომარეობაშია პოსტსაბჭოთა სამყაროს ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ადამიანი დღეს. მიხეილ სააკაშვილი ნივთებს ესვრის დაუდგენელ პიროვნებას მის მშობლიურ საქართველოს ერთ-ერთ კლინიკაში. ის დაპატიმრებულია და ამბობს, რომ ყველა ბრალდება შეთითხმულია. ეს კადრები ხელისუფლებამ გამოაქვეყნა, რათა მისი, როგორც თავად ამბობენ, აგრესიული ქცევები გაესაჯეროვებინა. მე მქონდა შესაძლებლობა რომ ის რამდენჯერმე მენახა ციხეში, როდესაც საჯარო დაარჩდებოდა და ყველაზე მტკივნეული ჩემთვის ის არის, რომ საკუთარი თვალით ხედავდი, როგორ უარესდებოდა მისი მდგომარეობა, განსაკუთრებით ეს ბოლოთვის განმავლობაში დაჩქარდა. ახლა როდესაც ეს კადრები გამოქვეყნდა, უკვე ეჭვი აღარ არის, რომ ის ძალიან ცუდათაა, მიუხედავად ხელისუფლების პროპაგანდისა, რომ ის სიმულირებს და ასე შემდეგ. მე იმედი მაქვს, რომ ახლა გაცილებით დიდი ზეწოლა იქნება საქართველოს ხელისუფლებაზე. ჩვენ შევკრიბეთ 5 საუკეთესო სამედიცინო ექსპერტისგან შემდგარი ჯგუფი, მათ შორის არიან ნობელის პრემიის ლაურეატი და კონგრესის ჯილდოს მფლობელი ექსპერტები და ცნობილი ტოქსიკოლოგი. როდესაც მე საქართველოში ვიყავი, ჩვენ ნევროლოგთან ერთად ჩვენ ავიღეთ ანალიზები სააკაშვილის თმიდან და ფრჩხილებიდან, ასევე ბიოპსია ჩაუტარეთ მუცლის ღრუში. შემდეგ კი შეერთებული შტატების ლაბორატორიაში გადავაგზავნეთ ტესტირებისთვის. ამ ტესტებმა ისევე როგორც სისხლის საერთო ანალიზის პასუხმა, რომლებიც მივიღეთ, გამოავლინა მძიმე მეტალები, მათ შორის დარიშხანი და ვერცხლისწყალი. ეს მეტყოლებს იმაზე, რომ ის მოწამლულია. გუშინდელი სასამართლო პროცესის შემდეგ მიხეილ სააკაშვილის თემაზე სტატიებს წერენ ევროპული გამოცემებიც. მათ შორის ვრცელი სტატია მიუძღვნა სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობას ფრანგულმა ფიგარომ. საქართველო ექსპრეზიდენტმა სააკაშვილმა თავი ძლიერ სუსტად იგრძნო სასამართლო მოსმენის დროს, ასეთი სტატია გამოაქვეყნა ამ გამოცემამ. და ამ გამოცემის და სტატიის მთავარი შინაარსი არის ის, რომ სააკაშვილი დიდი ალბათობით არის მოწამლული ციხეში და ასევე ხაზგასმული არის ის, რომ თავად ევროპულმა საბჭომ გამოაქვეყნა ვრცელი დოკუმენტი, სადაც მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას, რომ მოხდეს მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლება, რადგან ის პოლიტპატიმარია. ამავე სტატიაში არის ასევე ნათქვამი, რომ ის, რაც ხდება ახლა სააკაშვილის ირგვლივ, Amnesty International-ი თვლის, რომ ეს არის პოლიტიკური პატიმრის მიერ განხორციელებული ქმედება. ანალოგიურ სტატიას ხვდებით ასევე ფრანგულ Le Monde-ში, სადაც სათაურით გამოქვეყნდა ეს სტატია, რომ საქართველოს სასამართლოზე ძლიერ დასუსტებული ექსპრეზიდენტი გამოჩნდა. ასევე არის აღწერილი
წერილი სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა და განსაკუთრებული აქცენტი ამ სტატიაში არის გაკეთებული სწორედ სააკაშვილის შესაძლო მოწამვლის ფაქტთან დაკავშირებით. სტატია გამოაქვეყნა დღეს პოლიტიკომაც და ამ შემთხვევაში სტატიის ათაური არის სააკაშვილი შიშობს, რომ მის სიცოცხლეს ციხეში საფრთხე ემუქრება. ძველ სტატიაში არის მიმოხილული სწორედ ის, რომ სააკაშვილი არის პუტინის წერი და დიდი ალბათობით რაც ხდება ახლა ციხეში სწორედ კრემლის დაკვეთით სრულდება. ასევე არის მოყვანილი ციტატები ერთ-ერთ ექიმთან საუბრის შედეგად, სადაც ის აღწერს, რომ სწორედ სააკაშვილს მაშინ, როდესაც ის გადაიყვანეს მეთორმეტე პენიტენციურ დაწესებულებაში, მოხდა მასზე ძალადობის ფაქტი და დაპატიმრებულ პრეზიდენტს აღენიშნება ის კლინიკური სიმპტომები, რომელიც უნდა იყოს დაკავშირებული სწორედ ძალადობასთან, მათ შორის სხეულის სხვადასხვა სახის დაზიანებები. მიხეილ სააკაშვილის მძიმე მდგომარეობაზე განცხადება გამოაქვეყნა მაკეინის ინსტიტუტმა. ამ განცხადების მთავარი შინაარსი არის შემდეგი, რომ უნდა მოხდეს მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლება და გადაყვანა შესაბამისად სამკურნალოდ დასავლურ ან ამერიკის შეერთებულ შტატებში სამედიცინო დაწესებულებაში და სააკაშვილის მდგომარეობას ასევე გამოეხმაურა მაგნიცკის აქტის ავტორი ბილ ბროუდერი. ამ განცხადების შინაარსი შემდეგნაირია, რომ ის რაც ხდება სააკაშვილის სიხვდილივ არის ამაზრზენი და პასუხისმგებლობა მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის და სიცოცხლის გადარჩენაზე სწორედ საქართველოს ხელისუფლებას ეკისრება. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს იქნება მიზანმიმართული მკვლელობა, წერს ბროუდერი თავის განცხადებაში. მადლობ ზურა პეტროსიანმა გაგვაცნო საერთაშორისო პრესის გამოხმაურება მიხეილ სააკაშვილის საქმეზე. და როგორია სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა გუშინდელი პროცესის შემდეგ? სასამართლოს ხდომაზე პირველად მიეცა საზოგადოებას საშუალება ენახა, რაოდენ მძიმე მდგომარეობაშია მესამე პრეზიდენტი, რომელმაც პროცესზე ბოლომდე დასწრებაც კი ვერ შეძლო. ცოტა ხნის წინ ვივა მედის კლინიკაში გიული ალასანია მივიდა, განცხადებას აკეთებს შალვა ხაჭაპურიძეც. ნათია ქოქოსაძე გვიერთდება ამ თემით. ნათია, გისმენთ. მიშა, როგორც შენ აღნიშნე, ნამდვილად ცოტა ხნის წინ კლინიკა ვივამედში მიხეილ სააკაშვილის სანახავად მისი დედა გიული ალასანია შევიდა ამ წუთებში. ის იმყოფება მესამე პრეზიდენტის პალატაში. ვიზიტის დაწყებამდე მან მედიასთან კომენტირებისას განმარტა, რომ ის, რომ სასამართლო პროცესზე მესამე პრეზიდენტი გახდა ცუდად, პირველი რომ გამომდინარეობს მისი ჯანმრთელობის საკმაოდ მძიმე მდგომარეობიდან და მეორე ემოციურ ფონზე მას არტერიული წნევის ცვალებადობა აღენიშნებოდა, როგორც ეს იცის გიული ალასანია მისი მკურნალი ექიმისგან და შესაბამისად ამან გამოიწვია მიხეილ სააკაშვილის ცუდად გახდომა. რაც შეეხება მის დღევანდელ ჯანმრთელობის მდგომარეობას, თუ როგორ გრძნობს ის თავს გუშინდელი სასამართლო პროცესის შემდეგ, ამას ჩვენ უკვე მას შემდეგ უფრო დეტალურად შევიტყობთ, რაც გიული ალასანია დაასრულებს ვიზიტს მიხეილ სააკაშვილთან. მანამდე კი მესამე პრეზიდენტის ოჯახიც და უფლებადამცველებიც ამბობენ იმას, რომ გუშინდელმა პროცესმა კიდევ ერთხელ ნაცვლად დაადასტურა, თუ რამდენად მძიმეა მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა. საზოგადოებასაც მიეცა იმის საშუალება, რომ თვალნათლივ დაენახა ის, თუ როგორ გამოიყურება თავად, და გარდა ამისა უცხო ექსპერტი გოლდსმიტი, რომელიც გუშინ გამოიკითხა სასამართლო პროცესზე, კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ მიხეილ სააკაშვილს აღენიშნება საკმაოდ ძიმე დაავადებები და მისი დიაგნოზებიდან 10 მათგანი სწორედ გულისხმობს იმას, რომ ეს დაავადებები შეუთავსებელია პატიმრობასთან. შესაბამისად, ყველათან ხვდება იმაზე, რომ სასამართლომ უნდა მიიღოს ობიექტური გადაწყვეტილება და მესამე პრეზიდენტს მიეცეს საშუალება საზღვარგარეთ სამკურნალოდ გაგზავნის. უფლებადამცველი ამბობს ასევე იმასაც, რომ ახლა მთავარი არის, რომ როგორღაც მოხერხდეს სასამართლომ პროცესები უფრო შემჭიდროებულ ვადებში გამართოს, ვინაიდან როგორც იცის უკვე მაყურებელმა 29 დეკემბერს არის დანიშნული მომდევნო სხდომა. ეს კი ნიშნავს იმას, რომ პროცესები დროში გაიწელება, რაც ოჯახის და უფლებადამცველების განმარტებით არის დაუშვებელი მიხეილ სააკაშვილის მძიმე მდგომარეობიდან გამომდინარე. იმ დროს ვამხვი, როცა ჯერ კიდე არ იყო, გრძელდებოდა ის პროცესი და არ ვიცოდი რომ გადაიტანეს შემდეგი 29-ში რომ დაინიშნა ეს, არ ვიცოდი, ძალიან არ მომეწონა ეს ფაქტი, იმიტომ რომ არაფრით არ შეიძლება ესე გაწელო ამის პროცესს, არ შეიძლება ჯანმრთელობა არ გვაძლევს საბჭოს. აი ამათ ყოფია შვილი, რომელიც მინდა რომ როგორმე გადავარჩინოდა, ამიტომ ვიფიქრობ რომ როცა საჭიროება არის მოითხოვს, ძალიან კარგად შეიძლება ხოლმე რომ დაჩქარდეს ეს პროცესი. Ну процессе ბატონმა გოლდსმიტმა ამერიკელმა ექსპერტმა დაადასტურა, რომ სააკაშვილი დაავადებულია ინძიმე დაავადებით, რომელიც ჯანდაცვის მინისტრის ბრძანების მიხედვით ითვალისწინებს აუცილებლად საჯელისგან გათავისუფლებას. მისი ეს დასკვნა იმდენად მყარი იყო, მეორე მხარე ყველანაირად შეეცადა, რომ რაღაც პროცესუალური ნორმების კუთხით აიმე ხინჯი შეეტანათ, მაგრამ ეს იყო უსუსული მცდელობა. პროცესი გაგრძელდება, ცუდი ერთადერთი არის დროში ამ ყველაფრის გაჭიანურებოდა. ხო, ფიქრობთ, რა მოახერხოთ, რომ რამენაირად პროცესები უფრო დაჩქარებული წესით წარიმართოს?
Როგორც უკვე გითხარით, გიული ალასანია იმყოფება ახლა მესამე პრეზიდენტის პალატაში. მისი გამოსვლის შემდეგ ჩვენ უკვე დეტალურად გვეცოდინება დღეს როგორ გრძნობს თავს მიხეილ სააკაშვილი და სულ ცოტა ხანში მესამე პრეზიდენტს მოინახულებს ასევე მისი უფლებადამცველი შალვა ხაჯაპურიძეც და მისგან შევიტყობთ უკვე როგორი არის მესამე პრეზიდენტის პოზიცია გუშინდელ სასამართლოს ხდომასთან დაკავშირებით. Მადლობთ, ეს ნათია ქოქოსაძე იყო. მესამე პრეზიდენტის გადარჩენის და სამკურნალო თუცხოებში გადაყვანის მოთხოვნით შიმშილობას აგრძელებენ საქართველოს პარლამენტის დეპუტატები. თუმცა უკიდურესი პროტესტის მეცხრე დღეს დავით კირკიტაძე იძულებული გახდა შიმშილობა შეეწყვიტა. დეპუტატს ექიმების დახმარება დასჭირდა და საავადმყოფოში გადაიყვანეს. ამ ეტაპზე შიმშილობას აგრძელებენ ნანი წითლიძე და თემურ ჯანაშია. ნატალი ჯახუტაშვილი გვეტყვის მოშიმშილე დეპუტატების მდგომარეობის შესახებ. ნატალი, გისმენთ. ამ წუთებში მოშიმშილე დეპუტატებთან ექიმები არიან შესულები, ახლა მედიკოსები შესაბამის ანალიზებს უღებენ ნაციონალური მოძრაობის წევრებს. შეიძლება პირდაპირ ითქვას, რომ მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა დღითი დღე მძიმდება, ვინაიდან ნაციონალური მოძრაობის წევრები ანი წითლიძე და თემურ ჯანაშია პროტესტის უკიდურეს ფორმას უკვე მეცხრე დღეა რაც მიმართავენ. ანი წითლიძე მაგალითად ამ დღეების განმავლობაში 5 კილოგრამი დაიკლო წონაში, რაც შეეხება დავით კირკიტაძეს, მას მოუწია შიმშილობის შეწყვეტა, ვინაიდან გუშინ გვიან ღამით ის შეუძლოდ გახდა, დაუცილებელი გახდა მისი გადაყვანა კლინიკაში. დავით კირკიტაძე ამ დრომდე ნიუ ჰოსპიტალში რჩება. მე მაინტერესებს და მინდა რომ მივმართო ხელისუფლებას, განსაკუთრებით გუშინ მას შემდეგ რაც ნახეთ პრეზიდენტ სააკაშვილის მდგომარეობა სასამართლოზე, რაც არის ჩვენ დღეს არის ჩვენი შიმშილობის მეცხრე დღე. აი გითხრა საჯაროდ რა არის ის პოლიტიკური და ადამიანური ფასი, რაც ჩვენ უნდა გადავიხადოთ იმისთვის, რომ გადავარჩინოთ პრეზიდენტ სააკაშვილის სიცოცხლე. ეს არის ერთადერთი მოწოდება და კითხვა, რაც მაქვს მე ხელისუფლებასთან. რაც შეეხება შიმშილობას, ვაგრძელებ და გავაგრძელებ მანამ, სანამ ჩემი ფიზიკური შესაძლებლობა მომცემს ამის საშუალებას. ანი წითლიძის შემთხვევა განსაკუთრებულია, იმიტომ რომ მას აქვს სხეულის მასის ზონა, ისედაც ნუ ათეულს ქვემოთ იყო მინუსებში, ეხა კიდე დაემატა დაახლოებით 1-5 კილო. არის საგანგაშოი ქიმები, როგორც მეუბნებიან. დავით კირკიტაძემ შიმშილობა შეწყვიტა, ის რომ ან ინფორმაცია. Ну, საავადმყოფოდან გადაიყვანეს, რაღაცა გულის რაღაცა ის ქონდა, ცვლილებები ქონდა კარდიოგრამაში, ქონდა ცნევი რაღაცა არასტაბილური, ну, არანორმალური, ან სისტოლურ და დიასტოლურ შორის სხვაობა. Да, мы тогда да японцы там курнал момент да на трашедекс вихот. ნაციონალური მოძრაობის რამდენიმე წევრმა პროტესტის უკიდურეს ფორმას 15 დეკემბერს მიმართა. მათ ერთადერთი მოთხოვნა აქვთ, რომ მოხდეს მიხეილ სააკაშვილის ტრანსფერი საზღვარგარეთ სამკურნალოდ, რათა გადარჩეს საქართველოს მესამე პრეზიდენტის სიცოცხლე. პარლამენტიდან ნატალი ჯახუტაშვილი გვერთვებოდა. საქართველოს სახალხო დამცველის არჩევის პროცესი კი ისევ ჩიხშია შესული. ქართულმა უცდებამ სასესიო კენჭისყრაში მონაწილეობა არ მიიღო და შესაბამისად პარლამენტმაც კანდიდატებზე მსჯელობა ისევ ვერ შეძლო. მართველი გუნდი პრინციპულად არაპირებს იმ კანდიდატების მხარდაჭერას, რომელზეც ოპოზიცია და სამოქალაქო სექტორი ხანგრძლივი კონსულტაციების შემდეგ შეთანხმდნენ. ომბუდსმენის ფართო კონსენსუსით არჩევა კი ერთ-ერთია ევროკავშირის მიერ დასახელებულ 12 პუნქტ შორის, რომლის არ დაკმაყოფილება ქვეყანას კანდიდატის სტატუსს დააკარგვინებს. ფათია წოწონავა მოგვიყვება, მეც ამ თემაზე თათია რჩება თუ არა დრო ამ რეკომენდაციის დასაკმაყოფილებლად და რამდენი. დრო ჯერ კიდევ არსებობს, თავარი არის პოლიტიკური ნება, რომელიც ოპოზიციის შეფასებით ქართულ ოცნებას ნამდვილად არ გააჩნია. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში მაყურებელს შევახსენებ, რომ მართველი პარტია აქტიურად საუბრობდა იმაზე, რომ წლის ბოლომდე, ანუ ამ წლის ბოლომდე 12 რეკომენდაცია მართველ პარტიას უკვე შესრულებული ექნებოდა და შემდგომ უკვე უნდა მიეღო ევროპულ საბჭოს გადაწყვეტილება. თუმცა ჩვენ ახლა ცალსახად ხედავთ იმას, რომ არც ერთი რეკომენდაცია არ არის ფაქტობრივად შესრულებული. ოპოზიციაში ამბობენ, რომ მართველმა პარტიამ ბოიკოტი გამოუცხადა იმ კანდიდატებს, რომელზეც შეთანხმება ნამდვილად მოხდა და ესენი იყვნენ დამოუკიდებელი კანდიდატები. საუბარი არის ანა აბაშიძესა და გიორგი ბურჯანაძეზე და ისინი სთავაზობდნენ ოპოზიციას საკუთარ კანდიდატებს, რაზეც ბუნებრივია მათ მიიღეს ოპოზიციისგან უარი. ახლა ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ეს არის ცალსახა საბოტაჟი ხელისუფლების მხრიდან ევროკომისიის.
Cartomoțneba, pact eurat, sabotaje meutva, sahal hodam solis, arcevis proces, asaritam izmulat, felișin șlon, șlonic hodneștuis, eurocavșir și gaza urianovis, candidat de statusis, nisareba. Cartomoțneba este eurocavșir, arcevis lebaro, condet, efti, tristes regi. Eurocavșir este tristes regi, aris, rosa cartolomiros, tamuki de beli. Candidati, esari ჩვენი დღის წესრიგი, esari არასამთავრობო ორგანიზაციების დღის წესრიგი, ქართული ოცნების ამოცანა ამ შემთხვევაში არის, რომ გაანადგუროს უკანასკნელი დამოუკიდებელი სახელმწიფო ინსტიტუცია. Სამწუხაროდ ქართულმა ოცნებამ კიდევ ერთი საბოტაჟი გამოუცხადა ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესს, მათ აერჩიეს გზა რუსეთისკენ, ამის დასტურია, რომ ჩააგდეს სახალხო დამცველის არჩევის პროცესი. Კიდევ ერთხელ ვამბობ, ღია მტკიცებულება, რომ მათ უნდათ რუსეთი და არა ევროკავშირი კანდიდატის სტატუსისთვის უმნიშვნელოვანესი იყოს სახალხო დამცველის არჩევა და ფაქტობრივად ამ პროცესს მათ საბოტაჟი და ბოიკოტი გამოუცხადეს. ისინი არასრულებენ იმ რეკომენდაციების 12 პუნქტს, მათ სახალხო დამცველს არ ეხება. Არც ერთ პუნქტს არასრულებენ პრაქტიკულად პირიქით რიგ პუნქტთა მიმართებაში, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი პუნქტებია საწინააღმდეგო ნაბიჯების გადადგეს, მათ შორის როგორც იყო რუსის და ბრიტიშების არჩევა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში და არაერთი მსგავსი ნაბიჯები, სახალხო დამცველს არ შეხება არაფერი, ახლა ევროკავშირთან ეცდებიან ევროპელებს მიყიდონეს, რომ აი მათ რაღაცა ფართო ჩართულობით და გამჭვირვალობით რაღაცა პროცედურების დაცვით მთელი ის მოაწყეს და ნუ რაღაცა სამწუხაროდ რაღაცა ოპოზიციას და ვერ მოხდა კონსტიტუციის მიღწევა და ამის გამო მოხდა რაღაც ამის ჩავარდნა. რაც კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ შემდეგ ამის ამ არც ამ კონკრეტული პუნქტის და არც დანარჩენი 11 პუნქტის შესრულების არანაირი სურვილი არ გააჩნია. ილუზია იყო რა იმის მოლოდინი, ჩვენ ამას ვამბობდით პირველი დღიდან, რომ ქართული ოცნება არც ერთ ამ პუნქტს არ შეასრულებს, სწორედ ამიტომ არის განგაში ზარი, რომ არათუ არასრულებს 12 პუნქტის 12 პუნქტს, არამედ კიდევ უფრო ამძიმებს ვითარებას გვარამიას საქმით, მიხელ სააკაშვილის საქმის მიმართ დამოკიდებულებით, საჯარო დამოკიდებულებით. მათ შორის ამიტომ მე მგონი რა უფრო სწრაფად ჩამოყალიბდებით, რომ ილუზია ამათგან ველოდოთ ევროკავშირის მიმართულებით სიარულს და გადავალთ კონკრეტულად წინააღმდეგობის გაწევაზე, მით უფრო მალე მოაგვარებთ ამ პრობლემას. საკანონმდებლო ორგანოში გუშინ იყო სახალხო დამცველობის კანდიდატების კენჭისხრის პროცესი და ამ კენჭისხრაში არ მიუღია მონაწილეობა არც ფრაქცია ქართულ ოცნებას და ერთიან ნაციონალურ მოძრაობას, ვინაიდან ვერ შედგა საბოლოოდ კონსენსუსი ერთ კონკრეტულ კანდიდატზე. უკვე საგაზაფხულო სესიაზე გადაიწევს სახალხო დამცველის არჩევის პროცესი, თუმცა ამ მოცემულობით, რომელიც ახლა არსებობს პოლიტიკურ სპექტრში, რთულია იმაზე საუბარი, გაზაფხულზე მაინც თუ აირჩევენ ახალ სახალხო დამცველს. Tatia Totunava s-a ocupat de ombudsmenii Șercevis, procese romelic clavat, cihși, rceba. Da, ciuguretis raionului, ciudiașului, sada ciubineașului, scutheși, automobili, arastrul, slovan, staia, jaha, autosarcuța, ușemtcovis, trostor, metitris, mozardi, cucea, zegada, dioda. Aușu, clinica și egada, panili, misi, soțcles, saptre, are mucre. Ოკუპანტების მიერ უკრაინის ზაპოროჟიეს ოლქში განხორციელებული სარაკეტო თავდასხმის შედეგად საცხოვრებელი სახლი დაინგრა. ნანგრევებში კი ორი არასრულწლოვანი მოყვა. Ამ ინფორმაციას უკრაინული მედია ავრცელებს. მაშველებმა ბავშვების გადარჩენა შეძლეს. ზაპოროჟიეს საოლქო სამხედრო ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ალექსანდრ სატარუხი წერს, რომ ბავშვები 5 და 13 წლისები არიან. უკრაინის ხელისუფლების ცნობით 22 დეკემბერს დილით რუსმა სამხედროებმა ზაპოროჟიეს რაიონის სოფელი კამიშევს კასეტური საბრძოლო მასალები ესროლეს. გამოქვეყნდა უკრაინის შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის ანგარიშიც, რომლის მიხედვით რუსეთმა უკრაინაში უკვე 100,000-ზე მეტი სამხედრო დაკარგა. ვაშინგტონი დაუბრუნდებით, კარგი შედეგებით მოვდივართ, ისეთი რაღაცით, რაც ნამდვილად გვეხმარება. როცა უკრაინასა და შეერთებულ შტატებში პატრიოტებს ვამბობთ, სახელმწიფოსა და ხალხის დაცვას გულისხმობთ. ეს საკითხი უკრაინისთვის მოგვარებულია. ასევე არის ფინანსური მხარდაჭერა, არის სხვა შეთანხმებებიც, მათ შესახებ ცოტა მოგვიანებით. მადლობას მუხთი პრეზიდენტ ბაიდენს დახმარებისთვის, საერთაშორისო ლიდერობისთვის და გამარჯვებისთვის. მადლობა შეერთებული შტატების კონგრესს, ორივე პალატას, ორივე პარტიას, ყველას, ვინც მხარს უჭერს უკრაინას, ყველას, ვისაც გამარჯვება სურს, ისევე როგორც ჩვენ ყველას. გამარჯვება იქნება.
ოქტომბერში. Რუსეთში კი პუტინის წინააღმდეგ გამოძიების დაწყებას ითხოვენ. საქმე იმაშია, რომ პრეზიდენტმა ტერმინის სპეციალური სამხედრო ოპერაციის ნაცვლად ომი ახსენა. Სიტყვა, რომელიც რუსეთში აღწერულია, თავად რუსეთის პრეზიდენტს ჟურნალისტებთან საუბრისას წამოწდა. Მისი თქმით, რუსეთის მიზანი არის არასამხედრო კონფლიქტის გაღრუება, არამედ ამ ომის დასრულება, თანაც შეიძლება მალე და დიპლომატიური გზებით. Რუსეთის პრეზიდენტის მიერ სიტყვა ომის ხსენების გამო კი სანქტ-პეტერბურგის მუნიციპალიტეტის ერთ-ერთმა დეპუტატმა უკვე მიმართა გენერალურ პროკურატურას და შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ რეაგირების გარეშე მომხდარი ფაქტი არ დატოვონ. Ყველა შეიარაღებული კონფლიქტი სრულდება ასე თუ ისე გარკვეული სახის მოლაპარაკებებით დიპლომატიურ ველზე. Ადრე თუ გვიან კონფლიქტის ყველა მონაწილე დაჯდება და შეთანხმებას მიაღწევს. Რაც უფრო მალე გააცნობიერებენ ამას ისინი, ვინც გვეწინააღმდეგება, მით უკეთესი. Ჩვენ ამაზე უარი არასდროს გვითქვამს. Ჩვენი მიზანი არ არის სამხედრო კონფლიქტის გაღვივება პირიქით. Ჩვენი მიზანია დავასრულოთ ეს ომი. Ჩვენ ვისწრაფით, დავასრულოთ ეს და რაც მალე მით უკეთესი. Цель не раскручивать этот маховик военного конфликта, а наоборот закончить эту войну. Საინფორმაციო გამოშვება კი დასასრულს მიუახლოვდა. Ჩვენს ეთერს ახლა შენიშუათხე გააგრძელებს. ვინ იქნებიან სტუმრები და რა თემებზე იქნება საუბარი, გადაცემის წამყვანები თავად გვეტყვიან. მოგესალმებით. Მოგესალმებით. შუათხე მშვიდობის. დღეს 23 დეკემბერია, პარასკევი და როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო ინფორმატიული და მუსიკალური ეთერი გველოდება. Გადაცემის პირველ ნაწილში საავტორო უფლებების რუბრიკაში გიგა ყობალაძესთან ერთად ვისაუბრებთ საავტორო უფლებებზე სოციალურ მედიაში, ხოლო გადაცემის მეორე ნაწილში გავარკვევთ არის თუ არა კონდიციონერი გათბობის ყველაზე კომფორტული საშუალება და ამ თემაში გავარკვევთ კოს მიდიას გაყიდვის ხელმძღვანელი საბა მოდებაძე, ხოლო გადაცემის ბოლოს მუსიკალური ამბებით მარინა ბერიძე შემოგვიერთება. Ძალიან საინტერესო ეთერი გველოდება, ამიტომ დაგვალოდეთ. ჩვენი შურა დღეს სულ მალე დაიწყება. საინფორმაციო გამოშვება კი ამით დასრულებულია. Ერთმანეთს უკვე პირდაპირ ეთერში 3 საათზე შევხვდებით. დროებით.